Salam მეგობრებო. Თამეთანხმე ვიტრომ ფული ამ ქვეყნად ყოლას ჭირდება. განურჩევლად სქესის ეროვნების, რელიგიის თუ სოციალური მდგომარეობისა. საშუალოდ ზრდასრული ადამიანი საკუთარ ცხოვრების მესამედს მუშაობაში ატარებს. თუმცა უმეტეს შემთხვევაში მათ არ ყოფნით გამომუშავებული ფული და ადამიანებს უწევთ თვიდან თვემდე თავის გატანა. ხშირად კრედიტების და ვალების ხარჯზე. არც თუ ისე ბევრმა იცის რომ მიზეზი თუ რატომ ხდება ასე, საკმაოდ ბანალურია. Თუმცა არც ისე მარტივი დასანახი ერთ შეხედვით. თანამედროვე ადამიანი ერთის მხრივ ზემომხმარებლობის პროპაგანდის გავლენის ქვეშაა. ყველა ტრაბახობს თავისი ახალი iPhone-ით, ან მაგარი მანქანით და მთლიანობაში საზოგადოება გვიბიძგებს ხარჯოთ უფრო მეტი და მეტი. მეორეს მხრივ თავისუფალი დროის არაეფექტურად გადანაწილების გამო ადამიანი ყურადღებას არ აქცევს ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორც არის პირადი ფინანსები. დღესდღეობით ნორმალურად ითვლება, რომ ადამიანმა აიღოს ცესხი ან განვადებით იყიდოს ბრენდული და მოდური აქსესუარები, მაგალითად სმარტფონები, პლაზმური ტელევიზორები ან რაიმე სხვა კომფორტის საგანი. თუმცა ამ დროს არავინ ფიქრობს იმაზე, რომ ამ ქმედებით საკუთარ თავს მომავალში პარავს ფულს. დიახ მეგობრებო, ცესხი არის ფულის აღება მომავლიდან და მისი დახარჯვა დღეს. ზემოხმარების კულტურა ჩვენ საზოგადოებაში ნორმად იქცა. ადამიანები კი ვერ ხვდებიან, რამდენად ნეგატიური გავლენა აქვს ასეთ მიდგომას მათ ფინანსებზე. სავარაუდოდ უმეტესობა დამეთანხმება, რომ ზემოხმარების კულტურა დამღუპველია და თუ ადამიანი არ შეცვლის საკუთარ ცხოვრებაში არაფერს, ასე გაგრძელდება ცხოვრების ბოლომდე. სიბერეში კი იგი სრულიად დაუცველი დარჩება, რადგან ადამიანს ამ დროს არც მუშაობის სურვილი და არც შესაძლებლობა აღარ აქვს. პენსიის იმედად ყოფნა, რომ არ არის სწორი გადაწყვეტილება, ამაშიც ალბათ ყველა დამეთანხმებით. შესაძლოა ვინმეს შვილების იმედი ჰქონდეს, მაგრამ როგორც წესი, შვილები მშობლის მაგალითზე სწავლობენ, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ იგივე პრობლემები ექნებათ, რაც თქვენ ჰქონდათ თქვენი ცხოვრების განმავლობაში და ამიტომ მათ დახმარებაზე გათვლა არც თუ ისე გამართლებული იქნებოდა. პირადად ჩემი აზრით, მშობელმა უნდა უზრუნველყოს საკუთარი ბავშვების ფინანსური კეთილდღეობა, სანამ ისინი გაიზარდებიან და რაც მთავარია, შეასწავლოს მათ ფინანსური განათლება. მხოლოდ ამ გზით შეძლებენ ზრდასრულ ასაკში თქვენი შვილები დამოუკიდებლად წარმატებულ ცხოვრებას და საკუთარი საქმის ან ბიზნესის შექმნას. ასეთ შემთხვევაში არც მათ და არც თქვენ არ დაგჭირდება სხვისი დახმარება. ასე რომ ერთადერთი იმედი და გათვლა საკუთარ თავზე უნდა იქონიოთ. აქ ვინმე შეიძლება გაუჩნდეს კითხვა, რა არის გამოსავალი, უნდა გვიყვარდეს თუ არა ფული ან რა მიდგომა არის საჭირო საერთოდ ფულთან. ამ ყველა კითხვას თანდათანობით გაუცემთ პასუხს. თუმცა იქამდე მოდით გავიხსენოთ მოკლედ, რა წარმოადგენს ფული. რადგან სწორედ ეს ინფორმაცია დაგვეხმარება იმ მიდგომის ჩამოყალიბებაში, რომელიც უნდა იქონიოთ ფულთან თქვენ ცხოვრების განმავლობაში. ფულს ძალიან მარტივი განმარტება აქვს. იგი წარმოადგენს უნივერსალური გაცვლის საშუალებას. თუმცა ფულს ასევე გარკვეული თვისებებიც გააჩნია, რაც ბევრმა ადამიანმა არ იცის ან ზოგ შემთხვევაში არ აღიარებს. ისტორიის ადრეულ ეტაპზე ადამიანებმა დაიწყეს ბარტერული გაცვლა. მაგალითად, ტყავს ცვლიდნენ ისრებში, გოგრას რძეში, სამკაულებს ხორცში და ასე შემდეგ. მაგრამ როგორ უნდა გადაგეცვალა, მაგალითად, ერთი ძროხა ხახვში? როდესაც ერთი აქტივის ღირებულება ბევრად აღემატება მეორეს, ამ ეტაპზე წარმოშობა პირველი სირთულეები, რომელსაც ბარტერი ვეღარ აგვარებს. ამიტომ ჩვენმა წინაპრებმა მოიფიქრეს მარტივი, მაგრამ უნივერსალური საშუალება გაცვლისთვის, რომლებიც ამ პროცესს ამარტივებდა. სწორედ ასე წარმოიშვა პირველი ფული. სხვადასხვა დროს მის ფუნქციას ასრულებდნენ ქვები, ნიჟარები, ცხოველთა ძვლები, სამკაულები. თანდათანობით ისინი ჩაანაცვლეს ლითონის ნაკეთობებმა და ბოლოს მონეტებმა. ასე მოვედით დღემდე, როდესაც გვაქვს ქაღალდის ფული და ახლა უკვე ციფრული ვალუტებიც. თუმცა საბოლოო ჯამში როგორი ფორმაც არ უნდა ჰქონდეს ფულს, იგი გამოხატავს გარკვეულ შესაძლებლობას, რომელიც არის თავად ფულში ჩადებული. ანუ პირობითად ფული შეგვიძლია წარმოვიდგინოთ როგორც კონსერვი, რომელშიც ჩადებული არის ენერგია, ადამიანის შრომა ან რაღაც რესურსები. ამიტომ ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ფული უბრალოდ ქაღალდის ნაგლეჯია, სინამდვილეში ძალიან ცდებიან. შესაძლოა ფული ქაღალდზე იყოს დაბეჭდილი, ან საბანკო ანგარიშზე ციფრების სახით იყოს წარმოდგენილი, მაგრამ რეალურად იგი დაკონსერვებული ენერგიაა, რომელიც ზოგადად ადამიანის შრომას გამოხატავს და რომელსაც სწორი მოპყრობის პირობებში შეუძლია განსაკუთრებული თვისებები შეიძინოს. თუმცა მეგობრებო, არ მინდა რომ ისეთი დასკვნა გამოიტანოთ, თითქოს საჭიროა ფულის სიყვარული. რაღა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. ფული სიყვარული ისევე არ არის გამართლებული, როგორც მისი დაუფასებლობა. ორივე მიდგომას თავისი ნეგატიური მხარე გააჩნია. მაგალითად, როდესაც ადამიანი არაფასებს ფულს, იგი მოქმედებს საკუთარი შეხედულებისამებრ. თვლის, რომ ეს უბრალოდ ქაღალდია, რომელიც უნდა დახარჯო. ზოგი თვლის, რომ ფული ბინძურია. არსებობენ ადამიანებიც, რომლებსაც თავისუფალი ფული უბრალოდ დისკომფორტს უქმნის,
რადგან მათ არ ეციან რა მოუხერხონ ფულს. ამიტომ ისინი უბრალოდ მიდიან და ხარჯავენ მას. ადამიანების ასეთი ქცევა მხოლოდ მათ წარმოდგენებს უკავშირდება, რის გამოც ისინი მენტალურ დონეზე ცდილობენ მოიშორონ ფული. სწორ მიდგომას შეუძლია ღარიბი ადამიანი გახადოს მდიდარი, ხოლო არასწორ მიდგომას შეუძლია გააღარიბოს უკვე გამდიდრებული. რა თქმა უნდა, ფულის მთავარი დანიშნულება ჩვენი კეთილდღეობის მოწყობა და მათ შორის ფულის დახარჯვაც არის. მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც არ აფასებენ ფულს, ხშირად მთელი დღე მძიმე შრომაში ატარებენ და შემდეგ ამ შრომით მოპოვებულ ფულს უბრალოდ ქარს ატანენ. პირადი გარემოცვიდან მყავს არაერთი მაგალითი მსგავსი მიდგომით. ყველა მათგანს ყოველდღიურ მუშაობასთან ერთად მუდმივად უწევს ახალი ვალების აღება, რათა უფრო ადრე აღებული ვალები გადაფარონ და როგორღაც თვიდან თვემდე მიაღწიონ. შედეგად კი სულ უფრო და უფრო იძირებიან ვალებში და თავსაც ვეღარ ანებებენ მათთვის საძულველ სამუშაოს. მეორის მხრივ, ფულის სიყვარულიც არ არის გამართლებული, რადგან ადამიანი, რომელსაც ამოძრავებს სიყვარულის გრძნობა, ყველაფერზე არის წამსვლელი. თუ ასეთ ადამიანს ძლიერი მორალური საზღვრები არ აქვს, იგი ყველაფრის გამკეთებელი და მკადრებელი გახდება. შესაბამისად, ფულის არც სიძულვილი, არც მისი როლის შემცირება და არც სიყვარული არ არის გამართლებული და კარგ შედეგამდე არც ერთი მათგანი არ მიიყვანს ადამიანს. მაშინ ჩდება კითხვა, მაშინ როგორ მიუდგეთ ფულს? გაიაზრეთ, რომ ფული არ წარმოადგენს თვითმიზანს, იგი მხოლოდ თქვენი წარმატების და კეთილდღეობის მიღწევის ინსტრუმენტია. ფული უნდა დაგეხმაროთ თქვენი მიზნების მიღწევაში და ისეთ ცხოვრების შექმნაში, როგორსაც თქვენ იმსახურებთ. ფულის ბუნებიდან გამომდინარე ერთადერთი სწორი მიდგომა მისი მნიშვნელობის აღიარება და დაფასებაა. შეიძლება უცნაურად შეხერს, მაგრამ გაიაზრეთ ეს მომენტი. ფული იქმნება მხოლოდ ადამიანის შრომის შედეგად, ანუ უბრალო ქაღალდი ღირებულებას იძენს სწორედ ამ შრომის შედეგად. თუ ფულს არ აფასებ, ლოგიკურია, რომ არც ადამიანის შრომას აფასებ. იმ შრომას, რომელიც ჩადებულია ნებისმიერ ფულში, არ აქვს მნიშვნელობა, ეს თქვენ მიერ გამომუშავებული თუ ნაჩქარია. ნებისმიერი ფული ადამიანის შრომის შედეგია და მას დაფასება სჭირდება. არსებობს ძველი სიბრძნე, რომელშიც ნათქვამია, რომ ფული ყოველთვის მიედინება დაუფასებლისგან იმასთან, ვინც აფასებს ფულს. ფიზიკურად შეუძლებელია, რომ ადამიანს ნეგატიური დამოკიდებულება ჰქონდეს ფულთან და იგი გამდიდრდეს. ამის საპირისპიროდ, ასევე შეუძლებელია ფულს აფასებდე, სწორი მიდგომა ჰქონდეს მასთან და არ გამდიდრდე. მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოს ამით დავასრულებ. იმედი მაქვს, რომ საკმაოდ გასაგებად აგიხსენით, თუ როგორ დამოკიდებულება უნდა იქონიოთ ფულთან იმისათვის, რომ მიაღწიოთ გრძელვადიან წარმატებას. რა თქმა უნდა, უფრო დეტალურად ამ საკითხებზე მომდევნო ვიდეოებში ვისაუბრებთ. მაგალითად, შემდეგი ვიდეო იქნება დაკავშირებული ფულის ოქროს კანონთან. ამიტომაც, თუ კი ჯერ არ გამოგიწერეთ არხი, აუცილებლად გამოიწერეთ იგი, ასევე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება. მე კი ამით დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა, შევხვდებით ძალიან მალე. დროებით.